ხოლ ვაჟებს შეულებს მშობლიურ სოფელ ჩარგალში სახალხო დღესასწაული ვაჟაობა გაიმართება. დღესასწაულზე საკუთარ შემოქმედებას საქართველოს მხატვარ კალიგრაფთა კავშირი წარადგენს, რომელმაც ვაჟას 14 პოემა გადაწერა. ისინი პირველად ჩარგალში ხვალ გამოიფინება. საღამოში მონაწილეობას მიიღებენ სხვადასხვა ფოლკლორული ანსამბლების. პარალელურად გაიმართება სპორტული ღონისძიებები, სადაც ჩასუსტუმრებს მონაწილეობის მიღების საშუალება ექნებათ. მიხვედავთ იმისა, რომ ესეთი გამოფენა მზადდება, მაინც ახლა ჩარგალში მოსული ადამიანები ვაჟას სამშობლოში ლექს და სიმღერას, ვაჟას ლექს და სიმღერას ხარს ვერ აუქცევს, იქნება რა თქმა უნდა ლექსი, ფოლკლორი, იქნება უძველეს ქართული ხელოვნება, ჩვენი მეგობრები მოვლენ და პატარა ისეთ წარმოდგენას იმპროვიზებულს გააკეთებენ, შემდეგ დოღი, ანუ ქართველები ზეიმობენ ვაჟას ისე როგორც ეზეიმებათ ასე თქვა.